Арчевнеби арчеванися да тависупали небис гареше. Путинма 87% гаимарджа да залауфлеба киде 6 წლით გაიხანგრძლივა. Რუსეთის დიქტატორი ხელისუფლებაში 2010 წლიდანაა. Პირველი მილოცვებით ძირითადად რეჟიმებისგან მიიღო. Დასავლეთი კი არჩევნებს არცნობს და გმობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მათ შორის საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში ჩატარებულ კენჭისყრას. Владимир Путин, Маромелиц, отстал от Хитлера, Русец Мартовс, Зала Уплеба, Кидевек, Сицлет, Кайхан Слива. Центральная масса Арчевного комиссия, мисс Арчевный Пшигамар Джобл, кандидат от Камуацхада. Цескос Монацемит, Путин и Сасар Геблот, Амов Челта, рекорд Умара Оденова, отхмут Сташвидма, процент Мами Сахма, Элла Пампилова, рекорд Улиуца Дамосах, Леобис Актива Басац. 87 миллионов. Отхмут Сташвиди миллион земет, Мамам Челл, Мами Романа Цилеба, Марчевный Пшиес, Ничтам Сром, рекорд Улат, Магалида, у прецедента его активоба. Ქვეყანაში მიმდინარე რეპრესიების და არჩევანის არარსებობის ფონზე პუტინმა მარცხი განიცადა და საზღვარგარეთ. Ექვს ქვეყანაში, მათ შორის სომხეთში, ცხოვრებმა რუსებმა პუტინის ნაცვლად ოპოზიციის კანდიდატის სასარგებლოდ მისცეს ხმა. Თავად პრეზიდენტმა წინასწარი შედეგების გამოცხადების შემდეგ მოსახლეობას მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და განაცხადა, რომ მის წინააღმდეგ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში გამართულ საპროტესტო აქციებს შედეგი არ მოყოლია. Პუტინმა პირველად ახსენა ალექსეი ნავალნის გვარი და დაადასტურა, რომ მისი გასვლის За несколько дней до ухода господина Навального из жизни мне некоторые коллеги сказали... Батони Навальный гардацвали бамды, рамдени метритатре. Сугиртма коллегам, ара администрации сеурма, митхраро, мико идея. Батони Навальный гадцули лихо, сугирт адамиянзе. Румлебец, дасавлетис квакнепши, тауи суплебис ахкветис адгилепши им хопебиян. Шегизлият дамиджерот, шегизлият ара. Им адамиян смитс, меса убревода, цинеда дебачер, тамтавре були ахконда, утхари, танахмавар, маграм, мухта исра მოხდა. Თქვი რომ ეს მხოლოდ ერთი პირობით მოხდებოდა. Ჩვენ მას გავცვლით და ის არ უნდა დაბრუნდეს. Შედეგებს არცნობს საერთაშორისო გაერთიანება. ევროკავშირმა ოფიციალური განცხადება გაავრცელა, რომელშიც ნათქვამია, რომ ეს არჩევნები არ იყო არც სამართლიანი და არც თავისუფალი. ბრიუსელში უკრაინის, საქართველოსა და მოლდოვის ოკუპირებულ ტერიტორიებზე უბნების გახსნა საერთაშორისო სამართლის ნორმების დარღვევად შეაფასეს. Арчевნები რუსეთში არჩევანის გარეშე ჩატარდა. Процесси აჩვენებს პუტინის უგუნურ ქმედებებს არამხოლოდ საკუთარი ხალხის, არამედ გაეროს ქარტიის წინააღმდეგ. Უკრაინის, მოლდოვისა და საქართველოს ნაწილებში ეგრეთ წოდებული არჩევნების ჩატარება არღვევს საერთაშორისო სამართლის ნორმებს. Ამას არჩევნებს ნამდვილად ვერ დამარკვევთ. ესაა პროცედურა, რომელიც უნდა გავდეს არჩევნებს. ზოგმა შეიძლება მას ხელახლა დანიშნვა უწოდოს, რასაც ლეგიტიმაცია არ აქვს. Მოხარული ვარ, რომ ადამიანებმა, რომლებიც იმყოფებიან იმ პოლიტიკური ციხის გარეთ, რასაც რუსეთი ქვია, შეძლეს აზრის გამოხატვა. Მაგალითად, რუსებმა, რომლებმაც ხმა ლიეტუვაში მისცეს. ვილნიუსში რუსეთის საელჩოში მისული ადამიანებიდან ვლადიმერ პუტინს ხმა მხოლოდ 3%-მა მისცა. Სხვებმა გადაწყვიტეს გაეფუჭებინათ ბიულეტენი, ან ხმა მიეცათ ნებისმიერი სხვა კანდიდატისთვის. Აშკარაა, რომ ამ არათავისუფალ გარემოში შეუძლებელი იყო არჩევნები. Ყავს აგრესიული რუსეთი. Პუტინმა ჩაატარა არჩევნები იმისთვის, რომ კიდევ 6 წლით დარჩეს ხელისუფლებაში. Ისინი არ შეცვლიან კურს, რუსეთი არ გაჩერდება და ეს ნათელია. Ისინი მხოლოდ შეიძლება რომ შევაჩეროთ. უკრაინას სურს მათი შეჩერება, მაგრამ სჭირდებათ ჩვენი დახმარება. Ეს არ ყოფილა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, არ აკვირდებოდა ეუთო. Შეზღუდული იყო გარემო, დიპლომატიურად მხოლოდ ეს შემიძლია თქვა. Მაგრამ უფრო მეტი ისაა, რომ ეს არჩევნები ეფუძნებოდა რეპრესიებს, დაშინებას და ჩატარდა უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რითაც დაირღვა უკრაინის სუვერენიტეტი. Გერმანიის საგარეო უწყებაში აღიარეს, რომ პუტინს ოფიციალურ დოკუმენტებში პრეზიდენტად აღარ მოიხსენიებენ. Რუსეთის ლიდერისთვის მისალოცი წერილის გაგზავნას არაპირებს ქვეყნის პრეზიდენტიც. საფრანგეთის საგარეო უწყებამ განაცხადა, რომ კვლავ არ შესრულდა თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნების პირობები. ვარშავაში კი მიიჩნევენ, რომ ამ არჩევნების კანონიერად ჩათვლა არ შეიძლება. დასავლეთის პოლიტიკურ წრეებში აცხადებენ, რომ რუსეთში სიტუაცია შეიცვლება, მაგრამ მხოლოდ უარესობისკენ. Რუსეთი აწარმოებს ომს უკრაინაში, პუტინი კი ქვეყნის შიგნით სპეცოპერაციას ატარებს. Ამ 87%-ის მიღების შემდეგ ველოდები უფრო მეტ რეპრესიას რუსეთში, რაც ამ ყველაფერს წინ უძღოდა და რაც მოყვება, არის ქვეყნის ტრანსფორმირება სტალინისტურ რეჟიმად, რაც პუტინის აზრით გამართლებულია, რადგან მიაჩნია, რომ სტალინის მსგავსად ის აწარმოებს ომს გადარჩენისთვის. ეს რიცხვიც ამის საჩვენებლად სჭირდებოდა. Владимир Путин დღეს მილოცვები მაინც მიიღო. Არჩევნებში გამარჯვება მას პირადად მიულოცეს მოკავშირეებმა შუა აზიასა და ლათინურ ამერიკაში. Დღის ბოლოს კი მას მხარდაჭერა ინდოეთისა და ჩინეთის ლიდერებმაც გამოუცხადეს.
Владимир Путин დღეს ტელეფონით ელაპარაკდნენ ოკუპირებული აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დეფაქტო ლიდერები, რომლებმაც ასევე მიულოცეს გამარჯვება ორივე რეგიონში, ეგრეთ წოდებული არჩევნების ჩატარება დაგმო ოფიციალურმა თბილისმა. Კერძოდ, განცხადებები გააკეთეს საქართველოს პრეზიდენტმა და საგარეო საქმეთა სამინისტრომ. Ეს კიდევ ერთხელ უხეშად ლახავს საქართველოს суверенитетსა და ტერიტორიულ მთლიანობას და სრულად ეწინააღმდეგება საერთაშორისო ნორმებს, წერს ტვიტერის ქსელში სალომე ზურაბიშვილი. Საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში კი ნათქვამია, რომ აღნიშნული ქმედება წარმოადგენს რუსეთის ფედერაციის მხრიდან საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ მიმართულ ნაბიჯს, რომელიც უხეშად არღვევს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ პრინციპებსა და ნორმებს და სრულად უგულვებელყოფს გაეროს წესდებასა და ჰელსინკის აქტს. Путин из Арчевна Бишеса Хевеса, Марча Абджавадзе.